მიმდინარეობა მოგესალმებით. მე მინდა ვისაუბრო 2013 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშზე, რადგან არ ვარ დარწმუნებული ყველა ხომი დეტალურად ისწნობს ამ ანგარიშს, ან საერთოდ აქვს თანახი. ამიტომ მინდა რამდენიმე საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ ამ ანგარიშიდან. დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება ყველასთვის. რამდენიმე მნიშვნელოვანი სექტორია, სადაც ბიუჯეტის გარღვევა მოხდა სერიოზულად. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტი, რომელიც დაიგეგმა 900 მილიონი ლარით. შემდეგ რამდენიმე თვის შემდეგ ბატონმა ნარმანიამ გადაწყვიტა და რომ უფრო მეტის დახარჯვა შეძლო მეტი საქმის გაკეთებას და ბიუჯეტი გაიზარდა 1 მილიარდ ლარამდე. საბოლოო ჯამში წლის ბოლოს ეს ჩასწორებული ბიუჯეტი გაიღო 200 მილიონი ლარი. ასე ნიშნავს, რომ ბატონმა ნარმანიამ ერთი თავი ნახო ვერ დაგეგმა ბიუჯეტი სწორად და მეორე კიდე უფრო უარესი რამდენიმე თვის შემდეგ იმის მაგალითად რომ ბიუჯეტი შეემცირებინა 100 მილიონი ლარი, პირიქით გაზარდა 100 მილიონი ლარი, რაც კარგად აჩვენებს მის მენეჯერულ უნარებს. რეგიონებში მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი გაიღო 55 მილიონი ლარით და შესრულდა მხოლოდ 70%. ბოლო ბრიფინგზე ბატონმა ნარმანიამ განაცხადა, რომ წყალმარაგების მხრივ ყველაზე წარმატებული წელი ჰქონდა, ამის შესახებ არაერთი ოცნების ლიდერი საუბრობდა. ბოლო ერთ-ერთ დებატში ბატონმა დავით მონოფიშმაც მიხსენა ეს, აღნიშნული ბიუჯეტი გაირღვა 55 მილიონი ლარი და შესრულდა მხოლოდ ყველაზე გაირღვა 60 მილიონი და შესრულდა მხოლოდ 55%. ანუ რაც დაგეგმა ბატონმა ნარმანიამ, მხოლოდ იმის ნახევარი გააკეთა ამ მიმართულებით. სოფლის ხადაჭერის პროგრამა გამოყოფილიყო 50 მილიონი, შესრულდა 0%, ანუ 0 ლარი დაიხარჯა საერთოდ. შეგახსენებთ, რომ წინა საათშიც საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობდა ბატონი ბიზნეს მიერ წაგზავნილი რეგიონებში აგიტატორები, რეგიონებში მოსახლეობას პირდაპირ თვითო სოფელი მიიღებს 5 მილიონ ლარს, ცხადია იმედები გაუშტათ, რომ ის საკუთარ ფულს დახარჯავდა. ასე თუ საკუთარი ფულის დახარჯვაზე აღარ არის საუბარი, მე მგონი არავის აღარჯერა, რომ ის რაიმე ღირებულში დახარჯა საკუთარ ფულს, მაგრამ ბიუჯეტიდან გამოყოფილი ფული დაიხარჯა 0 ლარი. საქართველოს ყოველ წელს ხარჯავს რეგიონული მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე თანხებს, შაშანაც გამოყოფილი იყო ამაზე 9 მილიარდი, საინტერესო რამდენი დაიხარჯა 0 ლარი, ანუ 450 მილიონი და რომელიც გამოყოფილი იყო, რომელიც ყოველ კვარტალში ერთხელ ახდებოდა და ბატონი ნარმალია იზახთ, რომ ეხლა ამდენს დავხარჯოთ, ეხლა ამდენსო წლის ბოლოს დაიხარჯა 0 ლარი. თუ იმას საინტერესოს კითხავზე პასუხი, რატო არის რეგიონებში ყველაფერი გაჩერებული, პასუხი არის ეს, ამიტომ არის გაჩერებული ყველაფერი რეგიონებში. და ეს ადამიანი ასეთი წარმატებული ბჭყალების წლის შემდეგ დააყენა თბილისის მერობის კანდიდატად, როგორც მაინტერესებს საერთოდ უნარობას ნანახიტო აქვს ეს ანგარიში, ან ნანახიტო აქვს ამ ადამიანმა რა გააკეთა, რა ჩანს ამ ანგარიშიდან. გასაგებია, რომ ბიზინა თქვა, რომ ნარმანია უნდა გახდეს ქალაქ თბილისის მერი, მაგრამ მე მგონი მნიშვნელოვანია, რომ უნარობას ყურადღება მიაქციოს რა გააკეთა ამ ადამიანმა პროცესის განმავლობაში. გარდა რეგიონული ფაქტორისა, რა სფეროში გაირღვა, სხვა რა სფეროებია, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელსაც ოცნება აცხადებდა, არის განათლება, რომ ნახოთ განათლება, ნახოთ რა მოხდა. მაგალითად, მასწავლებელთა პროფესია სული განათლების ფიქრ შეწყობა, რომელზეც დიდი სამეც საუბრობდა ქართული ოცნება, 2013 წელს გეგმა გაიღო 5.6 მილიონი ლარი, ხოლო 2012 წელთან შედარებით დაიხარჯა დაახლოებით 4 მილიონი ლარით ნაკლები. პროფესიული განათლება, რომელზეც ასევე ხშირად საუბრობს ხოლმე განსაკუთრებით ბატონი ღარიბაშვილი, გამოუვიდა 2013 წელს გეგმა გაიღო 5.5 მილიონი ლარი, 2012 წელთან შედარებით დაიხარჯა 4 მილიონი ლარით ნაკლები. მეცნიერების აღდგენის პროგრამა, რომელზეც მეცნიერებათ ის დააქცია ახალ ნაციონალურ მოძრაობამ, საწელი რო ვანგრევდით, 5 მილიონი იყო დაგეგმილი, დაიხარჯა 0 ლარი. არის ბატონ ვაროს ნანახი აქვს თუ არა ეს. სასწავლო სამაგისტრო პროგრამის ადოქტორო გრანტები 2013 წელს გეგმა გაიღო 11 მილიონი ლარი, 2012 წელთან შედარებით დაიხარჯა დაახლოებით 3 მილიონი ლარით ნაკლები. მეორე პრიორიტეტი ჯანდაცვა მინდა მოვასწრო, ესე შევეხო. შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს ბიუჯეტი გაიღო დაახლოებით 200 მილიონი ლარით. აქედან ჯანმრთელობის დაზღვევის პროგრამა გაიღო 266 მილიონი ლარით. გასაგებია, რომ საყოველთაო ჯანდაცვაში გადავიდა რაღაცები, მაგრამ იქ სულ დაიხარჯა 70 მილიონი დაახლოებით, ანუ 266 მილიონი ლარით გაიღო ჯანმრთელობის დაზღვევის პროგრამა. ანუ დაპირებული ჯანდაცვის პრიორიტეტულობა, ისე როგორც განათლების პრიორიტეტულობა, 2013 წელს აღმოჩნდა თავდაპირველი წვლილი, ერთადერთი სფერო, სადაც ხარჯები არის გაზრდილი, ეს არის ხელფასები, 118 მილიონი ლარით მეტი აიღო ამ ხელისუფლებამ წინა ხელისუფლებას შედარებით 2012 წელს.